Ucraina și Sabzolul Mukhmedebebi gzeldeba dilidan ismis rolis da apetkebis khma Kharkovi, Chernigovi, Sumi da Mariupoli kulav rusuli jarebis mier aris garshemortkhmuli. Dghis bolomde gakhsneli ikneba khalak Sumis humanitaruli derepani mshvidobiani mosakhleobis evakuatsiis misnit. Okupantebis mtavar samiznes amdromde Kievi shturmit ageba tsarmoadgens. Putinis agresias rusetshi qoveldghiurad aprotesteben Vladimir Putini ki atskhadebs rom dasakhul mizans bolomde miiqvans. Amdzime vitarebashi Ukrainis prezidenti kulav kveqnis sahaero sirtsis Ara s-a prins zona de gamuțhadeba sitxos. Omis metotmete dras rusuli samhedro poziție bisagrd nobladar șețul generalul ștabis dilit gavrțele bul informații ucrainiz armia ramdenime pronzem tris mogerie bazagrzeleps brzole bia kievis de asațava de decalac și dilit ramdenime apet keba mohta sahairo ganga și gamuțhada Chernigov zada jitomirși cam tenizas ise vintensiuri dabobi samiz de gahta Kharkovi ucrainiz agangebo samsahuri snobit rusul ma aviația mkalak malinșim de baresat horebeli sahlebi dabombașe de დაიღუპა სამი ზრდასრული და ორი ბავშვი, მათ შორის ერთი მხოლოდ ერთი წლის იყო. Გამთენიისას გავრცელდა ცნობა ხერსონში სროლის შესახებ, ერთდროულად სამი ბომბი ჩამოაგდეს სუმშინაში. იერიშს 29 ადამიანი, მათ შორის სამი ბავშვი ემსხვერპლა. საოკუპაციო ძალების შეჭრას ელოდებიან ოდესაში, იქ თავდაცვა გააძლიერეს. Საპორტო ქალაქის შესასვლელში ბარიკადებია აგებული. Moscovisa de Kievi șetahvebi dilidan humanitaruli koridorebi gaixna. Energodaris, Sumis, Mariupolis, Iziumis, Buchas, Irpinisa da Gostomelis, mșvidobian mosakhleobas, khalakebis dasatoveblad dro saghamos 9 saatamde aqt. Rusuli armia omis datqebidan 2 kviris manzilze khalakebis aghebas ver akherkhebs. Amerikuli dazorva amtkitsebs rom tsarumatebeli samkhedro operatsiisa da ekonomikuri sirtuleebis miukhedavat Putini Ukrainashi shetevebs gaazlierebs. Იცით რომ პუტინი წლების განმავლობაში ღიად და კერძო საუბრებში აცხადებდა რომ არ შეეროდა უკრაინის სახელმწიფოებრიობის. Ისწდებოდა ნამდვილ ქვეყნებს ისეთი წინააღმდეგობის გაწევა შეუძლიათ, როგორიც უკრაინელებმა საკუთარი გმირობის მაგალითი დაჩვენეს. Ფიქრობ პუტინი ახლა იმედგაცრუებული და გაბრაზებულია. Ის გააორმაგებს ძალისხმევას და შეეცდება გაანადგუროს უკრაინული არმია მშვიდობიან მოსახლეობაში მსხვერპლის უგულვებელყოფით. Ჩვენი ანალიტიკოსების მოსაზრებით პუტინის ამჟამინდელი ქცევა ამ არენაზე მიზნად ისახავს შეაკავოს დასავლეთი უკრაინისთვის. Დამატებითი მხარდაჭერის აღმოჩენისგან და იგი განაგრძობს კონფლიქტის ესკალაციას. Პუტინი სავარაუდოდ კვლავ დარწმუნებულია, რომ რუსეთს შეუძლია სამხედრო გზით უკრაინა დაამარცხოს და მას სურს შეაჩეროს დასავლური მხარდაჭერა, დაარღვიოს ბალანსი და გამოიწვიოს ნატოსთან კონფლიქტი. Პენტაგონმა უარი განაცხადა პოლონეთის შეთავაზებაზე. Კუთვნილი მიგ 29 ტიპის ყველა გამანადგურებელი გერმანიაში მდებარე რამშტაინის ამერიკულ სამხედრო ბაზაზე განალაგოს და უკრაინისთვის გადაცემის მიზნით ისინი შეერთებულ შტატებს დაუთმოს. Როგორც შტატების თავდაცვის უწყებაში აცხადებენ, ნატოს შეშფოთებას იწვევს ის პერსპექტივა, რომ შეერთებული შტატების ხელისუფლების განკარგულებაში არსებული საბრძოლო თვითმფრინავი აფრინდება გერმანიაში მდებარე ამერიკა ნატოს ბაზიდან და უკრაინის საჰაერო სივრცეში შევა. პენტაგონმა პოლონეთის შეთავაზებას არაგონივრული უწოდა. ვოლოდიმერ ზელენსკი დასავლეთ უკრაინის ციჩაკეტვას, ან კიევისთვის მოიერი შეთვითმფრინავების გადაცემას ისე ვითხოვს. Საგანგებო გზავნილით უკრაინის პრეზიდენტმა გაერთიანებული სამეფოს პარლამენტს მიმართა, სადაც მას ოვაციები შეხვდნენ. Ჩვენ არ დავნებდებით, არ წავაგებთ, ვიბრძოლებთ ბოლომდე, ზღვაში, ჰაერში, ხმელეთზე, რადაც არ უნდა დაგვიჭირდეს, ვიბრძოლებთ ქუჩებში, ტყეებში. Მინდა ასევე დავამატო, რომ ჩვენ ვიბრძოლებთ სხვადასხვა მდინარის სანაპიროზე, როგორიცაა დნეპრო. Ჩვენ ველით თქვენგან დახმარებას, მადლიერი ვართ უკვე მიღებული დახმარებისათვის, მადლიერი ვარ პრემიერ-მინისტრ ჯონსონის. Კითხოთ კიდე უფრო გაზარდოთ სანქციები რუსეთის წინააღმდეგ. Კითხოთ აღიაროთ ეს ქვეყანა როგორც ტერორისტული სახელმწიფო. Კითხოთ დარწმუნდეთ, რომ უკრაინისა არის უსაფრთხო. Გააკეთეთ ის რისი გაკეთებაც საჭიროა, ის რაც თქვენმა დიადმა სახელმწიფომ უნდა გააკეთოს, საუკეთესოს უსურვებ უკრაინას და გაერთიანებულ სამეფოს. In all our centuries of our parliamentary ჩვენი საპარლამენტო დემოკრატიის ისტორიაში მსგავსი მიმართვა არ მოგვისმენია. Ეს დიდებული ევროპული დედაქალაქი ახლა რუსული იარაღითაა გარშემორტყმული. Პრეზიდენტი ვოლოდიმირ ზელენსკი მტკიცედ დგას თავისუფლებისა და დამოუკიდებლობისთვის. Მან თითოეული ჩვენგანის გულში შემოაღწია. Ამ წუთებში რიგითი უკრაინელები იცავენ საკუთარ ოჯახებს და სახლებს სასტიკი თავდასხმისგან. ისინი თავიანთი ქმედებებით, სიმამაცითა და თავდადებით შთააგონებენ მილიონობით ადამიანს. Ფიქრობ დღეს ყველაზე საამაყოს
სიტყვებია მე უკრაინელი ვარ. ეს არის მომენტი, როდესაც გვერდზე უნდა გადავდოთ პოლიტიკური აზრთა სხვადასხვაობა. Მე მთელი თემთა პალატის სახელით ვსაუბრობ, რომ ბრიტანეთი და ჩვენი მოკავშირეები მზად ვართ მივაწოდოთ უკრაინელებს იარაღის საკუთარი სამშობლოს დასაცავად, რომ გავაგრძელოთ ეკონომიკური ზეწოლა რუსეთზე. Ჩვენ შევწყვეტთ რუსული ნავთობის იმპორტს. Ჩვენ ყველა შესაძლო მეთოდს გამოვიყენებთ, დიპლომატიურს, ჰუმანიტარულს და ეკონომიკურს. Manam sanam Vladimir Putini am კატასტროფულ მისიაში არ დამარცხდება და უკრაინა თავისუფლებას არ იზეიმებს. Უკვე ცნობილია, რომ დიდი ბრიტანეთის მთავრობის გადაწყვეტილებით 2022 წლის ბოლომდე ქვეყანაში რუსული ნავთობის იმპორტი უნდა შეწყდეს. Გარდამავალი პერიოდი ქვეყნის ბაზარს, ბიზნესსა და მიწოდების ქსელებს საკმაოდ დროს მისცემს რუსული იმპორტის ჩასანაცვლებლად და მასზე ენერგოდამოკიდებულების შესამცირებლად. Რუსული იმპორტი გაერთიანებული სამეფოს მოთხოვნის 8% შეადგენს. ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტმა კი რუსეთის წინააღმდეგ სანქციების ახალი პაკეტი გამოაცხადა. Ჯო ბაიდენმა რუსული გაზისა და ნავთობის იმპორტი აკრძალა. Ჩვენ მჭიდროდ ვთანამშრომლობთ, რათა მომავალში შევამციროთ რუსულ ნავთობსა და გაზის ნედლეულზე დამოკიდებულება. თავისუფლების დაცვა ძვირია და ეს გარკვეული ფასი დაუჯდება ამერიკის შეერთებულ შტატებსაც. ამერიკის შეერთებული შტატები იზიარებს პასუხისმგებლობას დევნილებზე. Რუსულ აგრესიაზე ვესაუბრე გერმანიისა და ბრიტანეთის ლიდერებს. Ჩვენ ეკონომიკური სანქციების ყველაზე მსხვილ პაკეტს ავამოქმედებთ ისტორიაში, რაც მნიშვნელოვან ზიანს მიაყენებს რუსულ ეკონომიკას. ყველაფერს გავაკეთებ, რომ პუტინს ხელი შეუშალო და გადავდგავთ ნაბიჯებს, რომ გქონდეს გლობალურ დონეზე ენერგომატარებლების სანდოწყარო. უკრაინელმა ხალხმა თავისი სიმამაცით მთელი მსოფლიო შთააგონა. Რუსულ ენერგომატარებლების იმპორტზე სანქციების დაწესებამდე რუსეთის ბაზრიდან გასვლის შესახებ განცხადება British Petroleum-მა და Shell-მა გააკეთეს. Რუსეთზე დამოკიდებულების შემცირებასა და ალტერნატიული გზების გამონახვას ცდილობს ევროკავშირის ქვეყნები. დღესვე გახდა ცნობილი, რომ რუსეთს ტოვებს McDonald's-ი. კომპანია 850-ვე რესტორანს ხურავს. ბაზრიდან გასვლის შესახებ განაცხადა KFC-მაც.